მოგესალმებით. ეს არის გადაცემა სინემატოგრაფი. მე მისი წამყვარი ნიკა სვანი ვარ. ჩვენი გადაცემა იქნება ქართულ კინემატოგრაფიაზე. ქართული კინემატოგრაფიის როლზე სოფლიო კინემატოგრაფიაში. კარგად მოკალათით და დავიწყოთ. ბატონო. ქართული კინო ფაქტიურად დაიბადა მთლიანად სოფლიო კინემატოგრაფის დაბადების თანავე. Ну, ცოტა უფრო გვიან. Именно, როდესაც ლუმიერებმა 19 საუკუნის ბოლოს პირველი ეს დემონსტრება მოახდინეს ცოცხალი კადრების და გადარიეს სოფლიო, ძალიან მალე უკვე 20 საუკუნის დასაწყისში იყო ესეთი მამაშვილი დიღმელოვები, რომლებმაც შეისყიდეს აპარატურა ლუმიერებისგან კინოსაპროექციო და დაიწყეს საქართველოში მოგზაურობა. და საქართველოს სხვადასხვა კუთხეში აჩვენებდნენ რაღაცა პატარა მიკროფილმებს. თუმცა ეს არ იყო ქართული პროდუქცია, უბრალოდ რაღაც ფილმებს აჩვენებდნენ. ასე რომ კინემატოგრაფს საქართველო ეზიარა მაშინათვე. მაგრამ რასაც ქვია უკვე ქართული კინო, აი პირველი ისტორიული ოფიციალური ქართული ფილმი ეს 1913 წელს დოკუმენტური ფილმი აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა ლეშხუმში. Ну, это его документальный фильм, но майнс первый картული продукция его. Да, схваташорис холод Акаки Церетელს გაუმართლა იმ ძველი, აი 19 საუკუნის ჩვენი გენიოსებისგან, რომლის სახეც შემოინახა კინემატოგრაფმა და დღეს ჩვენ შეგვიძლია ნახოთ Акаки Церетელს, თუმცა უკვე ძალიან ჭარმაგი, მოხუცი, მაგრამ майнс ცოცხალი Акаки Церетელი. Игенოსო. Что за картული кино? Просто лапараку картул кинозе. ой ткуяне сурикела башаломидзе რო ამბობს კურცხალი მომადგა თვალზეო ოლგარ ხუმრობის გარეშე ამბობ გული წდება იმაზე რომ რა იყო ქართული кино რა არის და რა შეიძლება გახდეს როცა ვლაპარაკობ ჩემ ქართულ ფილმებზე საყვარელ ქართულ ფილმებზე იმდენია ჩამოსათქმელად იმიტომ რომ ყველა სახსოვს ალბათ დაწყებული დაკარგული 64 შეძებრალური ფილმებს ამბობ ახლა მე დაკარგული 64 ქეთო და კოტე ისაც დარჩა ერის კულტურაში ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფილმი არაჩვეულებრივი გამოფენა ჯარისკაცის მამა რომელიც მე იმდენად სურათია სულ ყოფილი რომ ამერიკელებმა ბოლოს მოითხოვეს სიუჟეტის კიდვა ну ვარი მიიღეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმდენად საოცარი სიუჟეტია და აი ქართულ ადამიანმა მოახერხა ომის თემაზე მიუხედავად იმისა რომ ხავ ამბობთ ეს არ იყო ჩვენი ქვეყანაზე ყველაფერი ჩვენი იყო იმ დროს ყველა ერთად ვიყავდი და არავინ არ ფიქრობდა მაშინ ერთი ინტერი იყო და ქართულმა კაცმა მაინც მოახერხა ისეთი кино გადაიღო რომ არ არის ომზე кино ეს არ არის ფაშიზმზე და არ არის საბჭოთა რაღაც სისტემაზე ეს არის ომ მამას და შობლის დამოკიდებულება შვილის მიმართ და ყველაფერი რასაც აკეთებს გახსოვთ ალბათ სერგო ზაქარიას. და აი რევოლუციური გარდატეხა ქართულ კინოში მოხდა 60-იან წლების დასაწყისში. როდესაც უკვე შერბილდა ცენზურა, სტალინის ეპოქა დამთავრდა და კინოს უფრო მეტი თავისუფლება მიეცა თვით გამოხატვის. და აი ახალი თაობის რეჟისორები წამოვიდნენ, მაშინ სწორედ რეზო ჩხეიძე, თენგიზ აბულაძე, ელდარ შენგელაია, გიორგი შენგელაია და სწორედ ამათმა შექმნეს უკვე ახალი თაობის ქართული კინო, რომელიც თავისუფალი იყო ამ პირდაპირი პრიმიტიული იდეოლოგიისგან, თუმცა ბოლომდე თავისუფალი ის ვერ იქნებოდა და აი მათ იპოვეს ძალიან საინტერესო კინოენა და აი ბევრი ისეთი ფილმი შექმნეს, რომელმაც შემდეგ ასე ვთქვათ ჩამოაყალიბა ესეთი ცნება ქართული კინოსკოლა, რომელიც აი სტატუსი ქართულ ფილმებს მისცეს უცხოეთში. იმიტომ ეს ფილმები გადიოდა ფესტივალებზე, ამას უყურებდნენ დიდი უცხოელი რეჟისორები, მათ შორის ფედერიკო ფელინი იყო, ბევრი სხვა იყო, რომლებიც აღიარებდნენ, რომ ქართულ კინოს რაღაც ძალიან ისეთი თავისებური სახე აქვს, რომ ეს არის ცალკე მოვლენა მსოფლიო კინემატოგრაფში. აქედან გამომდინარე, ჩვენი კინო ყოველთვის მიდიოდა სწორი მიმართულებით. სწორს როცა ვამბობ, გულისხმობ რას? ნებისმიერი ქმედება ამ პოზიციიდან უყურებ მე კინოსაც და ცხოვრებასაც და ამიტომ მინდა თქვა ეს. ნებისმიერი ჩვენი კმედება თქვენი ჩემი აგერ დამლაგებლის იქ ბავშვებმა ჩაერბინეს საბოლოო ჯამში რაღაცას ემსახურება რაღაცას როცა ვამბობ ვიღაცას შეიძლება ადამიანი ამას არაცნობიერებს იმ წუთას
მაგრამ საბოლოო ჯამში არჩევანის გაკეთება გიხდება რას ემსახურები? არის შეგნებული მსახურება, არის შეუგნებელი. შეუგნებელი არის, როცა ადამიანს თავისი ინსტინქტები წარმართავს და ეხლა შეია შეჯამს, ფულის გაკეთება უნდა ეს ბუნებრივი მდგომარეობა, მაგრამ ფულის გაკეთება გახადეს ეხლა მსოფლიოში, იცით? Товари мимартулеба да ეგ არ არის товари мимартулеба და ქართული кино ყოველთვის გასწავლიდა იმას რომ რაღაც სულიერებისკენ წასული ხარ რა თქმა უნდა იქ იყო გამონაკლისები და პირიქით რაღაც სულელებსაც აკეთებდნენ ახლა ნუ სისტემაც მოითხოვდა 70 წლის მანძილზე გინდა საბჭოთა კავშირი ერქვა მაგრამ ჩვენი ქართველი რეჟისორები ძირითადად ცდილობდნენ ქართველი მაყურებლისთვის ეთქვა რომ აი ამ მიმართულებით მივდივართ და გახსოვთ ეხლა თენგიზ აბულაძის ფილმები გახსოვთ რეზო ჩხეიძის ფილმები გახსოვთ ირაკლი კვირიკაძის ფილმები ну ხო ყველაფერს ვერ ჩამოვთვლი მაგრამ იქ რონდელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბევრია ძალიან ბევრია გიორგი შენგელა ხარ მიდართეთი გამომჩეს მაგრამ ყველა გამომჩება ხა ვთქო აი ეს რეჟისორები თავისი აღზრდი, თავისი კულტურა და თავისი ტრადიციებით, რა თქმა უნდა, ცდილობდნენ რომ გაეკეთებინა ეგეთი კინო. და რა თქმა უნდა, ფული იყო კინოში, ხდებოდა ფილმების დაფინანსება და აი 1953 წელს ეს საკინმრეწვი გადაკეთდა და მას დაერქვა კინოსტუდია ქართული ფილმი. და ფაქტიურად კინოსტუდია ქართული ფილმი აწარმოებდა ყველა ქართულ ფილმს. მართალია სცენარები მოსკოვში მტკიცდებოდა, და ამას სერიოზული ცენზურა და ბარიერები ჰქონდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენმა რეჟისორებმა შვენივრად მოუძებნეს გასაღები აი ამ ცენზურას, საბჭოთა ცენზურას და ფაქტიურად ცენზურა დიდად არ უშლიდა ხელს, რომ შექმნილიყო ის კინოშედევრები, რომელზეც ჩვენ გავიზარდეთ ყველა და უამრავ შეგვიძლია ჩამოთვალოთ, ხო? ნებისმიერი ჟანრის ფილმი, ისტორიული იქნება თუ ეს კომედიური იქნება, რა ვიცი, რომელიც ჩამოთვალოთ და ეს ყველაფერი შეიქმნა სწორედ იმ პერიოდში. და აი უკვე როდესაც საბჭოთა კავშირი დანგრევისკენ წავიდა კინოს გაუჩნდა ძალიან სერიოზული პრობლემა რადგან გაქრა ის მთავარი რაზეც მე უკვე ვთქვი ეს მთავარი არის ფული თუ არ არის ფული იმიტომ კინო არის სინთეზური ხელოვნება და ყველაზე ძვირი ხელოვნება იმ ხელოვნებათა შორის რაც საერთოდ არსებობს ხო მწერლობას არაფერი არ ჭირდება კალამი ჭირდება ახლა უკვე კომპიუტერი ჭირდება ნუ მუსიკას ჭირდება სიმფონიური ორკესტრი ან რაღაცა სინთეზატორი და ასე შემდეგ და კინო აერთიანებს ყველაფერს ერთად არა მარტო ხელოვნების ჟანრს არამედ ინჟინერებს ათასნაირ სხვადასხვა სფეროებს რომლებსაც ხელოვნებასთან კავშირი არ აქვს და ამ ყველაფერს დიდი ფული უნდა საბჭოთა ეპოქაში გარდა იმისა რომ დაფინანსება იყო კარგი დროც ეძლეოდათ აი ფილმის შემქმნელებს რომ ძალიან ნელა მშვიდად გადაიღოთ ფილმი. აი ერთი ფილმის გადაღება მაგალითად თითქმის ერთი წელიწადი გრძელდებოდა თავისი მოსამზადებელი ეტაპით, შემდეგ უკვე წარმოებით და შემდეგ პოსტ წარმოებით უკვე მონტაჟით და ასე შემდეგ. და რეჟისორები არ ჩქარობდნენ, უყურებდნენ გადაღებულ მასალას, რაც არ მოეწონებოდათ იმას დახვეწდნენ და ასე იქნებოდა ის ფილმები, რომელსაც უყურებდა ისინი მართლა ძალიან მაღალი მხატვრული დონის არის და ასევე ტექნიკურად ძალიან გამართული და აბსოლუტურად შეესაბამება მსოფლიო სტანდარტებს. კი გენაცვალე ნიკა და ახლა რას ვლაპარაკობ? გაიხსენებ თქვენ თვითონ ქართულ კინოს, გადაავლებ თვალს და უკვე გასაგებია რომ საით მიდიოდა. ახლა მოდი შევხედოთ საით მიდის დღევანდელი ქართული კინო. და პარალელურად ვუპასუხებ ერთ-ერთი კითხვაში გაქ ეგეთი რომ რას ნიშნავს სამაყურებლო ასე თქვა, აი მაყურებლის რეჟისორისთვის რას ნიშნავს მაყურებელი. ვიტყვი ერთ რაღაცას. სტადიონი შენდება არა ფეხბურთელისთვის, მაყურებლისთვის, გულშემატკივრისთვის. და თუ სტადიონი ცარიელია, ის ბეო 11 ბიჭი რას ითამაშებენ მე ტელევიზიით, მაგრამ იგი მაყურებელია, ხო? ტელევიზიით კი შეიძლება ხა შეგვიძლია რაღაც ნიღბები რაღაცები და შეგვიძლია, ხო? მაგრამ მაინც მაყურებელმა თუ არ უყურა, რაზეა კი 11 კაცი რას იზამს? ასევე რეჟისორი თუ დარბაზი ცარიელია, შენ იძახე ყავს იქ მე დიფირამბებს გიმღერებენ არიან ახლა ჩვენთან ისე ჟურნალისტები და კრიტიკოსები და რაღაცე რაღაცას გიმღერებენ, შენაც კმაყოფილი ხარ, ისინიც კმაყოფილია, მაგრამ მაყურებელი არა ყავს. და ყველაზე მეტად საწყენი იყო ჩემთვის და იცით რომ ახლა აქციები და რაღაცები მაგ წამოწებული და ზოგს გონია რომ შევეშვი, არა, კი არ შევეშვი, არის ტაიმაუტი, იმიტომ რომ ველოდებით სახელმწიფო გადაწყვეტილებას. სახელმწიფო უნდა მითხრას პასუხი, ჩვენ მიგვაჩნია ესე ან ესე. რასაც მეთქვენ იმის მიხედვით ვიმოქმედებ. და ჩემი, ასე ვთქვა, განრისკება გამოიწვია იმან, რომ ფილმ შეგიძლიათ შეხვიდეთ, ხა ამაზე ადვილ ხო არაფერი არ არის, შეხვალ YouTube-ზე, ჩართავ გია კაჭარავას, ნახავ ფილმებს, ნახავ ნახვებს.
Арцет картул фильм с Ромара, а уж Эрцелица, че амдени нахуа. Им фильм зеро киноцентрис директори идут с Ром Даре Харис Хисари. Ну я хочу, что он бичо, баше просто кабла ходит. Мама, мой кандидат бичо, что он маграм. Разгадать мы умеем, канон шкибато, но машин канон мы ганг саджос, хо. Толош на ирква канас, канса утреб тесачируеба эс идеологию риярахи. Радган, что он снобадобам, соплюш, арзален дабали. Да чуене снобадоба, кунда сорет кино смешеобит, да спорти смешеобит, сабшто кавшеш, радган арварсебобит, ругурцкое кана, да чуене арсебобише сахебше излот, гаегот холот, исеро картулы пилме нахат, ан чуене ромелеме спортсмени с арматеба, бисмотсмени копилотно рагаз дит порумзе. Да, эхла варт ки даму укдебел кое кана туризми ганвитар да ола пери маграм. Майнц мем гониаром соплюс босахлеобис албат эрти 80%-ма арици сакартвелос арсебобис шесахеб. Да арату миси кино шесахеб, арамед уброд миси арсебобис шесахеб арициан. Да шемтхойт ро чамуден туристебат беври машин агмоачинс холме сакартвелос рогорц кое канас. Ки ариан ахтацебул ола пери мара сакартвелос эсети пиари масштабур соплю Соплюш яракс, веракс, просурат имиду амасац узармазари сахсреби чирдеба. Маграм, чуенма тавробебма, сорет ай ан аргайтуалистинесес, ан вергайтуалистинес, ан арвицератом, тавиданве игнорируеба гаукетес кинос. Да чатуалес ромес арарис, тавари, приоритетули дарги, да сулсхва рагацебс михкуэс хели, сабуло джамши, уке 30 цели гавида, верц экономика верше укмени чуен да, да вкаргет ис рац сабшто кавшеши уке мопорбули конда. Ай тундац айс культурули ганвитареб магали доне, культурис снобадоба чуени да эртети упиролеси иго кино. Да самцухарот эс вер гайтависа, верц 90 цели хели суплебам, верц шемдгомма да верц дгеванделма. Арсебобс проблема. Ам проблемас финансовые проблемы куя. Ты як сакем типа здесь аршесе взяла, да их мороз картул кинос, да их мороз картул индустрияс. Да что гуд злия чё? Чё не пинда пини мовале убару мардаву бискоти. Садами я не бирам лемат картули кино акциес савизито баратат са картулос. Чё ним товари мизания, дави брунот картули кино. А сером, а девне твали синематографс. Когда у нее твали чё, да чё на улице любят, как у клиента. Мама лучше подарила.